მოგესალმებით ჩემი პატარა არხის მაყურებლებო. როგორც შეგვიძლია წინა ვიდეოში, დღეს გვექნება ნინძას განხილვა ქალაქის პირობებში გადაადგილებისას და გადმოგცემ ჩემს აზრს თუ როგორია ამ სპორტული მოტოციკლის მართვა ქალაქში, კომფორტულია თუ არა, რამდენად მანევრულია და ასე შემდეგ. მე ყოველდღე გადავადგილდები მოტოციკლით, ასევე ამ ბოლო დროს დავინტერესდი ტრეკზე სიარული. ძალიან შემიყვარდა ტრეკის ატმოსფერო, თვითონ სიტუაცია და ყოველთვის დიდი მოვლენა არის ხოლმე, როდესაც ვხვდები რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომზე. ჩემ წინა ვიდეოებიდან ალბათ იცით, რომ ყავდა GSX-6R, რომელიც იყო street naked bike. ჩემი ყველა წინა მოტო, როგორც უკვე ვთქვი წინა ვიდეოში, იყო street და გადავწყვიტე ამჯერად შემეძინა სპორტული მოტოციკლეტი, რადგანაც მინდოდა გამოუმჯობესებინა ჩემი ტრეკზე მოტოს მართვის უნარები. დავფიქრდი, მოდი მეთქი ამჯერად სხვა სტილს მოვსინჯავ და არ ვიყიდი კიდევ ერთ სტრიტს და მოდი ვცადოთ როგორია სპორტ ბაიკის მართვა. დღეს გადმოგცემთ ჩემს შთაბეჭდილებებს თუ როგორია ეს მოტო ყოველდღიურად მართვის დროს ქალაქში. დარწმუნებული ვარ, რომ ეს მოდელი ბევრმა იცის, რადგანაც Ninja ZX-6R არის საკმაოდ მოთხოვნადი, პოპულარული და გავრცელებული მოდელი. ეს მოტო გახლავთ 2019 წლის. მოტო არის 4 ცილინდრიანი. ჩემი წინა მოტოც GSX-ი იყო 4 ცილინდრიანი და ზოგადად ძალიან შემიყვარდა 4 ცილინდრიანი ძრავი. გარდა იმისა, რომ ეს არის ჩემთვის პირველი სპორტული მოტოციკლეტი, ასევე არის პირველი მოტოციკლეტი, რომელსაც არ უყენია ქარხნული მაყუჩი და აქვს ხმა. ჩემს წინა ვიდეოებში არც ერთ მოტოს არ ქონდა ხმა და მარტო ისმოდა ხოლმე ქარის ხმა, იმიტომ რომ ყველას ქონდა ქარხნული მაყუჩი. ბაიკი არის მთლიანად ტრეკისთვის გადაწყობილი, ასე ვთქვათ. ამაში იმას გულისხმობ, რომ ამორტიზაცია მაქსიმალურ სიხისტეზე არის დაყენებული. ამიტომაც ქალაქისთვის პირველ რიგში დავარბილებ ამორტიზაციას. დღეს არ მგონია ხალხნო, რომ ამ მოტოციკლის 1%-ზე მეტი პოტენციალი დაგანახოთ, რადგანაც ეს არის უკვე სერიოზული სპორტ ბაიკი. ამის სრულ პოტენციალს მხოლოდ და მხოლოდ განმოგცემს ის ადამიანი, ვინც არის პროფესიონალი რეისერი, ძალიან დიდი გამოცდილება აქვს ტრეკზე და მხოლოდ მათ შეუძლია ეს მოტო სრული პოტენციალით დაგვანახოს. ვინაიდან მყავს მხოლოდ ერთი ტრანსპორტი, ამიტომაც მინდოდა ისეთი მოტო მყოლოდა, რომელსაც როგორც ქალაქში გამოვიყენებდი ყოველდღიური გადაადგილებისთვის, წავიყვანი შემდეგ ტრეკზე და ტრეკსაც საკმაოდ კარგად მოერგებოდა და სწორედ ეს მოდელი არის ის, რაც მე მჭირდებოდა ჩემი აზრით. ესე კარგი იქნებოდა, რომ გამერეცხა რივიუსთვის, მაგრამ დავავიწყდა. ჩემი აზრით ვიზუალურად ამაზე უკეთესად, რა ვიცი, არ შეიძლება გამოიყურებოდეს სპორტ ბაიკი. ძალიან ლამაზია, დახვეწილია ყველანაირად, განსაკუთრებით მომწონს მისი თვალები და გვაქვს LED ნათურები, რაც სხვათა შორის ჩემს წინა მოტოს არ ქონდა, როგორ შეიძლება არ ქონდეს LED ნათურა 2019-20-იან მოდელებს, თუმცა ზოგიერთი კომპანია არ დავაკონკრეტებ რომელი და რომელი ასეთ სპეკებში არ ხარჯავს ხოლმე ფულს და ჩვენ გვჭირდება aftermarket-ად შეძენა, თუმცა არა Kawasaki მას არა მხოლოდ ლედებიანი ფარი აქვს, ასევე აქვს quick shifter-ი, რაც ძალიან დიდ პრივილეგიას მატებს ადამიანს ტრეკზე, აგებინებს წამებს, ასევე არის ძალიან კომფორტული. სიჩქარეებში გადართვა ხდება კარაქივით, ასე ვთქვათ, რბილი მართვისას და ეს ძალიან კარგია, რომ Kawasaki მიფიქრა ამაზე და მოაყოლა quick shifter-ი, ლედები და სხვა დამატებითი სპეკები. აქვს ორი მოუდი, ეს არის F-ი და L-ი. თუ გვინდა რომ ტრეკზე მოტოსგან მივიღოთ მაქსიმალური პოტენციალი, ანუ 100%-დან 100-ვე, მაშინ უნდა დავაყენოთ F mode-ში. ხოლო L mode-ი ძირითადად მაინც ქალაქის მოძრაობისთვის არის გათვლილი და როგორც Kawasaki-s ოფიციალურ საიტზე წავიკითხე, მოტოციკლის მთლიანი პოტენციალის მხოლოდ 70-დან 80%-ს გვაწვდის. შესაბამისად ახლა ვარ L mode-ში და ყოველთვის, როდესაც მოძრაობ ქალაქში, არ მჭირდება რომ მოტო იყოს ძალიან თორქიანი, ამ შემთხვევაში მოძრაობ ყოველთვის L mode-ში. მოტოს ასევე აქვს traction-ის სისტემა, 3 mode-იანი, რაც ნამდვილად არის ახალი ჩემთვის, იმიტომ რომ GSX-საც ქონდა ანალოგიური 3 mode-იანი traction სისტემა. ვინაიდან ახლა უკვე აცივდა და ასფალტის საფარი, გზის საფარი არის ცივი, შესაბამისად ყოველთვის
traction-ი მაქვს ჩართული და არის პირველ მოუჯი. მაგალითად, გზის ზედაპირი იქნებოდა სველი, ნაწვიმარი იქნებოდა, ასეთ შემთხვევაში მექნებოდა traction mode-ი დაყენებული მეორე ან მესამე mode-ზე. ანუ დღეს რა თქმა უნდა, მე ვერ გაჩვენებთ ამ მოტოციკლეთს რა შეუძლია და ეს ბევრს არ შეუძლია, რომ ბოლომდე გვაჩვენოს ეს მოტო, ასე ვთქვა, რისთვის არის რეალურად შექმნილი, მხოლოდ და მხოლოდ ისეთ ადამიანს, რომელიც არის ძალიან გამოცდილი მოტოს მართვაში, ან არის პროფესიონალი რეისერი, რომ ეს მოტო წაიყვანოს ტრეკზე, მაქსიმალური სიჩქარით შევიდეს ყველა მოსახვევში და გვაჩვენოს მისი რეალური პოტენციალი. თუმცა მე როგორც ერთ-ერთ მოკვდავს, რომელსაც უყვარს მოტოციკლი და ცდილობს რომ ტრეკიც ისწავლოს და ასე შემდეგ და შედარებით ახალ ბედა ამ თემაში შემიძლია უბრალოდ განმოგცეთ ჩემი მოკრძალებული გამოცდილება ამ მოტოსთან მიმართებაში თუ როგორია მისი მართვა ყოველდღიურ გამოყენებისას. სამწუხაროდ ამ წელს მე ვერ მოვასწრებ ამ მოტოთი ტრეკზე ვარჯიშს, რადგანაც გზის საფარი უკვე ცივია, მოჭიდება ნაკლებია შესაბამისად და მომავალ სეზონამდე ალბათ ვერ ვიგრძნობ ამ მოტოს რეალურ ხასიათს, არა და ძალიან მინდოდა, თუმცა უკვე აგერ ზამთარი მოდის და ამისთვის უკვე ძალიან გვიანია. თუმცა იქამდე სანამ დათბება, ვარაუდობ რომ ამ მოტოს იმდენად კარგად შევეგუები ეს რამდენიმე თვე, რომ ტრეკზე უკვე რაღაცები იმდენად აღარ გამჭირდება, როდესაც დათბება და მზად ვიქნები ვივარჯიშო ტრეკის მოსახვევებში. რაც შეეხება სიმძლავრეს, გვაქვს 130 ცხენის ძალა, თუმცა ამ კონკრეტულ მოტოციკლს ელს ჩატარდა კავკასიის თასი წრიულ რბოლაში და თუ ფიქრობთ რომ ვაიმე ეს მოტო საიდაღაც გვეცნობაო, დიახ, არ გეშლებათ, ეს ის მოტოა, რომელმაც 600 კუბიან კატეგორიაში დაიკავა მეორე ადგილი. ნუ რა თქმა უნდა, აქ დასაფასებელია თვითონ ის ადამიანიც, ვის ამ მოტოს მართავდა ასე ოსტატურად და ვისი დამსახურებითაც ეს მოტო გავიდა მეორე ადგილზე. არ ვიცი, რაიდერმა დაიმსახურა თუ მოტომ დაიმსახურა, ყოველ შემთხვევაში ამ ორივეს კომბინაციით მივიღეთ მეორე ადგილი და ძალიან მიხარია, რომ ასეთი მოტო ყავს ახლა. გესვით ალბათ ეს 4 ცილინდრის ხმა, რომელსაც აი ეს მაყუჩი უფრო ხვეწავს, უფრო გვაძლევს დაბალ ჰერცებიან ჟღერადობას, ბოხ ჟღერადობას და ეს ძალიან მომწონს, თუმცა შეიძლება გამოცვალო ეს მაყუჩი და ქალაქისთვის უფრო შედარებით წყნარი მაყუჩი ავარჩიო და ეს შევინახო ტრეკზე სამოძრაოდ ვნახოთ. რაც შეეხება სიმძლავრეს, მოტოს აქვს 130-მდე ცხენის ძალა, თუმცა ეს კონკრეტული მოტო, როგორც უკვე ვახსენე, გადაწყობილი იყო მაქსიმალურად ტრეკისთვის, რომ მის მეპატრონეს მიეღო მისგან მაქსიმალური შესაძლებლობები და შესაბამისად არის გაფლეშილი, გაკეთებული აქვს ფლეში და ვინც არ იცის, რას ნიშნავს გაფლეშვა მოტოსი, ეს არის, როდესაც ხდება მოტოციკლის სრული პოტენციალის unlocking. ანუ unlock-ში იგულისხმება ის, რომ მოტოს სრული პოტენციალის გამოვლენა ხდება, ანუ შეზღუდვების მოხსნა თუ არ ვიცი რა ქვია, მოკლედ ყოველ შემთხვევაში ფლეშინგის დროს ემატება 10-დან 15 ცხენის ძალამდე და ნუ ამ 130-მდე ცხენის ძალა ისედაც აქვს და ამას დამატებული ფლეშით რაც დაემატა 10-დან 15 ცხენის ძალამდე, თუ სწორად მახსოვს და იმედია სწორად მახსოვს, შესაბამისად ეს გვაძლევს რაღაც 140-145-მდე ცხენის ძალას. მიუხედავად იმისა, რომ მოტო არის განკუთვნილი საკმაოდ მაღალ სიჩქარეებში აგრესიული მართვისთვის, ახლა გავატარებთ ჩვენ ქალაქში და განმოგცემთ ჩემს შთაბეჭდილებებს, თუ როგორი გრძნობა ამ მონსტრის მორჯულება ქალაქის პირობებში ნელი ტემპით სიარულისას, ასე რომ გამომყევით, დარჩით ჩემთან, ჩავიცვამ ჩემს ეკიპირებას. ვცდილობდი რომ ამ ხრიდან გადამეღო მოტო და არა ამ ხრიდან, იმიტომ რომ აქ რაღაც ცუდი ფონია და აქედან კიდე ქალაქი ჩანს. მოკლედ აცივდა ხალხნო და გირჩევთ გამოალაგოთ გარდერობები და ნუ რა თქმა უნდა, თუ ის კატეგორია ხართ შემსავით რაიდერების, რომელიც არ უშინდება ზამთრის სიცივეებს, გადმოალაგეთ თქვენი თერმული ტანსაცმელი
თავისი ეკიპირების სარჩულებით, იმიტომ რომ მალე ძალიან აცივდება. სულ ცოტა ხანში ამ მოტოს წავიყვან სახელოსნოში, სადაც ასე ვთქვათ, უფრო ქალაქის იერი მიეცემა და ჩემს წონაზე არ არის დარეგულირებული, შესაბამისად არის ჩემთვის ძალიან მაღალი და ვერ ვწვდები ვერაფერს. როდესაც მოტოს ვერ ვწვდები არის ძალიან ცუდი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცაზე ფეხი წამიცდეს, გამისრიალდეს და ასე შემდეგ უცბად ვერ შევძლო მისი დაკავება. აი ნახეთ, არ ვიცი ჩანს თუ არა, აბსოლუტური თითის წვერებით ვარ. როგორც უკვე ვახსენე, ვარ L mode-ში, იმიტომ რომ არ მჭირდება გამოვიყენო მოტოს სრული პოტენციალი და რატო ჩავაგდო F-ში. თავიდან ძალიან ნერვიულობდი, მართალი გითხრათ. იმიტომ რომ ჩემთვის მომეჩვენა საკმაოდ ბძლავრი და დიდი. თუმცა მალევე მივეჩვიე და რაც დღეები გადის, რაც დრო გადის, უფრო და უფრო ვეჩვევი ამ მოტოს მართვას. ხანდახან მავიწყდება ხოლმე რომ quick shift-ერი აქვს და მათ ჩვეულებრივად ვთავ ხოლმე ხელით. მე მახსენდება რომ quick shift-ერი აქვს, უკვე აღარ გინდა აი ამ მოძრაობების გაკეთება, რაც ძალიან დიდი კომფორტია მართლა. თუმცა, როდესაც მოძრაობ ქალაქში და აი ძალიან საცობში გახარ ხომ, ეს quick shift-ერი აზრს კარგავს სრულიად. უფრო quick shift-ერი მაშინ სიამოვნებს, როდესაც გაშლილ თავისუფალ გზაზე მივდივარ, შედარებით მაღალი სიჩქარით. მოტოციკლებს აშკარად აქვს თავისი ხასიათი და ასე ვთქვათ, სჭირდება რომ შენ აუწყო მის ხასიათს. ყოველთვის შეიძლება ეს მეჩვენებოდეს, მაგრამ ესეთი გრძნობა მაქვს, რომ აშკარად ხასიათებიანი მოტოა და ძალიან კარგი ტიპია. რადგანაც ვიმყოფები L mode-ში და არა F-ში, F-თან შედარებით ისეთ თორქს მაძლევს მოტოციკლეტი, რომ შეესაბამებოდეს ქალაქის მოძრაობას, არ მჭირდება აქ დიდი თორქი, ანუ გაწევა. მჭირდება რომ წყარად ვიარო საცობებში, შესაბამისად L mode-ის რეჟიმი ძალიან კარგია ამისთვის. თავიდან მეგონა რომ აი ძალიან კატასტროფა იქნებოდა ამ ხელა სპორტ ბაიკით მოძრაობა ქალაქში. თუმცა ვინაიდან მიჩვეული ვარ უკვე მძიმე დიდი მოტოს მართვაზე და წინა მოტო GSX-ი იყო 220 კილო, ეს გახლავთ 190 კილოგრამი. ანუ ამით იმის თქვა მინდა, რომ ძალიან კარგი იყო, რომ GSX-მა მიმაჩვია მძიმე მოტოს მართვაზე, რადგანაც ეს 20 კილოზე მეტვა განსხვავებამ, რაც იყო ამ ორ ბაიკს შორის, ცვლილება ნამდვილად მაგრძნობინა და ეს მოტო მეჩვენება შედარებით მსუბუქი ვიდრე იყო GSX-ი, თუმცა ვერასდროს ვერ ხვდებოდი, როდესაც GSX-ს მართავდი, რატომ გააკეთეს სტრიტ მოტოციკლეტი, რატომ გააკეთეს ასეთი მძიმე 220 კილო. მაგრამ ძალიან კარგი იყო, მომცა მან გამოცდილება მძიმე მოტოს მართვის და იმის შემდეგ აღარ მიჭირს სიტყვაზე აი ამ 20 კილოთი ნაკლები ბაიკის ტარება. გამარჯობა. მწვანიანთია, მეც რას თქვა. მაგრამ აზრი არ აქვს ეს. საცობებში გადაადგილება მოტოთი იქნებოდა საკმაოდ კატასტროფა, გულისხმობ სპორტ ბაიკით გადაადგილებას, რადგანაც მოგეხსენებათ, რომ ჯდომის პოზიცია არის განსხვავებული სტრიტის ჯდომის პოზიციიდან და ხარ წინ წახრილი. პირველი რამდენიმე დღე მეჩვენებოდა საშინლად არამანევრული სტრიტთან შედარებით, თუმცა რაც დღეები გადის, უფრო და უფრო ვეგუები მოტოს მართვას, უფრო და უფრო მანევრული მეჩვენება და ის პრობლემები, ასე ვთქვათ, რასაც ვთვლიდი, რომ იყო პრობლემა და მერტულებოდა მოტოს მართვისას, რას დრო გადის, მოკლედ აღარ მეჩვენება პრობლემად და აღარ მგონია, რომ არის რთული. შევამჩნევ
აღმოჩნია რომ quick shifters როდესაც ხმარობ მეორე სიჩქარეში გადართვისას მოტო აშკარად ითხოვს რომ ვიყო შედარებით უფრო მაღალ ბრუნში აშკარად არ მოსწონს როდესაც დაბალ ბრუნებში ირთვება quick shifteri მეორეში აი თავიდან ხალხო ძალიან ვისტრესებოდი რომ აი ამ სპორტ ბაიკით ვაიმე ვერ ვუხვევ რაღაცა ვერ არის სტრიტთან შედარებით მანევრული აბსოლუტურად არანაირი პრობლემა არ არის ამ მოტოს მართვა საცობში და ქალაქში ძალიან მინდა ვისწავლო ბლიპინგი. იმედია ერთ დღეს მაგასაც ვისწავლე. მგონია რომ ყავს გოძილა, რომელიც არის გალიაში დამწყვლეული და ელოდება იმ დროს, როდის წაიყვანს თავისი პატრონი ტრეკზე, გაასეინებს, რათა ასე ვთქვათ, მისი მაქსიმალური პოტენციალი გამოავლინოს, რადგანაც მართლა აი ეს მოტო არ არის იმისთვის გაკუთვნილი რომ ერთ შუქნიშიდან მეორე შუქნის პირველი მაქსიმუმ მესამე სიჩქარით მიხვიდე 70 კილომეტრი/საათი სიჩქარით ეს მოტო არის გათვლილი ბევრად დიდი რაღაცეებისთვის უფრო თქვენ შეგიძლიათ დაამატოთ რაც გამორჩა დამისვათ კითხვები და აუცილებლად გიპასუხებთ და ასე შემდეგ საერთო ჯამში მე ძალიან კმაყოფილი ვარ ჩემი არჩევანით. ძალიან ბევრი ვიყოყმანე მეც ტრიუმფი მეყიდა თუ არა, როგორც ჩემ მეუღლეს, იმიტომ რომ 2009 წლის ტრიუმფი ხანდახან მირჩევნია ხოლმე რომ აი იმ ტრიუმფით გამოვიდე ქალაქის მოძრაობაში და არა მაგალითად ამ მოტოთ, იმიტომ რომ ძალიან სასიამოვნოა თვითონ ვისაც გაუტარებია ტრიუმფი, ალბათ დამეთანხმება, გულისხმობ კონკრეტულად დეიტონას ალბათ დამეთანხმება რომ ძალიან სასიამოვნოა ტრიუმფის მართვაც და არის მართლა დაუვიწყარი თუმცა ვინაიდან მე უფრო დიდი მოტოებისკენ მქონდა ყოველთვის მიდრეკილება და არ ვიცი რატომ უბრალოდ მომწონდა უფრო დიდი და დიდ გაბარიტებიანი მოტოციკლები ამიტომ უფრო ავირჩიე ეს კონკრეტული ამ მოტოთი მაქსიმალური სიჩქარით რაც წავსულ ვარ იყო 220 და ოღონდ ეს 230 იყო ისე რომ სიჩქარები ბოლომდე არ გავწურე რადგანაც თუ ახალი მოტოა ბოლომდე არ ვენდობი ნელა ავედი ამ 230-ზეც ბოლომდე არ გამიწურია სიჩქარები როგორც თქვი და როდესაც მივაღწიე 230 იყო ძალიან სტაბილური მეგონა რომ მანქანაში ვიჯექი და არა მოტოზე იმდენად სტაბილური იყო და არანაირი ვიბრაცია არ ქონია განსხვავებით სტრიტისგან რომელიც უკვე 150 კმ/სთ და ზევით საკმაოდ არა აეროდინამიურია მადლობა ერთ პატარა საიდუმლოს გაგიმხელთ, როდესაც გავყიდე ჩემი წინა მოტოციკლეტი, ვფიქრობდი იმაზე ხომ არ შემეძინა მანქანა, გადამეგორებინა, ასე ვთქვათ, ბჭყალებში ზამთარი და შემდეგ სეზონზე შემეძინა მოტო, თუმცა გადავიფიქრე, იმიტომ რომ მეოთხე წელი იწყება და გადავაადგილდები ზამთარში მოტოციკლით და აი ამ 2-3 თვისთვის ნამდვილად არ მინდა ვიყიდო მანქანა. როგორც ხედავთ, არის ნოემბრის შუა რიცხვები, საკმაოდ თბილა ჯერ კიდევ და ზოგადად რომ თბილისში არ არის ისეთი ცივი ამინდები, რომ მოტო გავაჩერო დიდი ხანი და არ გამოვიდე, ალბათ თლიანი ზამთარი რომ ავიღოთ, რამდენი დღეც არ გამოვედი მოტოთი გარეთ, იქნება მაქსიმუმ 1 თვე და ამ 1 თვის გამო ნამდვილად არ მინდოდა, ასე ვთქვათ, ამ 1 თვის გამო მოკლედ არ მინდოდა მანქანის ყიდვა და საბოლოოდ გადავწყვიტე, რომ ისევ მოტოციკლის შემეძინა, იმიტომ რომ ჩემთვის მოტოს გარეშე ცხოვრება უკვე არის წარმოუდგენელი. მადლობა. მადლობა. რა თქმა უნდა, იმის საშუალება თუ მექნება და ალბათ მექნება საომავლოდ, რომ ორივე მყავდეს. რა თქმა
მოგწევდა სამომავლო თუ მექნება იმის საშუალება რომ ყავდეს როგორც მოტოციკლეტი ისე მანქანა მაგას რაჯობია თუმცა თუ უნდა ავირჩიო ერთ-ერთი ეს აუცილებლად პირველ რიგში იქნება მოტოციკლეტი მოკლედ მეგობრებო დღეისათვის ეს იყო როდესაც ამ მოტოს უფრო უკეთ გავიცნობ და უფრო ახლოს და დავაგროვებთ ერთად გამოცდილებას, უკეთესად დავიწყებ მოტოს მართვას, უფრო მეტი რამ მეცოდინება მის შესახებ. რა თქმა უნდა, ამაზე მომავალ ვიდეოებში გადმოგცემთ. და საერთოდ ჯამში ვარ თუ არა კვაყოფილი, რომ გადავწყვიტე ამჯერად შემეძინა სპორტული მოტოციკლეტი და არა ისევ სტრიტი. დიახ, საკმაოდ კვაყოფილი ვარ და ნამდვილად არ ვნანობ. მომავალ წელს ვაპირებ ტრეკზე უფრო აქტიურად ვარჯიშს და ჩემი ძალიან დიდი ოცნებაა რომ მოსახვევში მუხლი დავდო. აი რა ვიცი, ძალიან მინდა ერთ-ერთი ჩემი ასე ვთქვათ მიზნებიდან ერთ-ერთია მუხლის დადება მოსახვევში და ნახოთ თუ შევძლებ ამას მომავალ წელს ტრეკზე. თუმცა ამისათვის რა თქმა უნდა დავჭირდება ძალიან ბევრი ვარჯიში და დისციპლინის დაცვა. მაგრამ ყოველ შემთხვევაში შევეცდები ამ მონსტრით მოსახვევში შევძლო ეს რომ მე მუხლი შევახო ასფალტს. მოკლედ მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. გემშვიდობებით შემდეგ ვიდეომდე. არ დაგავიწყდეთ რომ მოიწონოთ ეს ვიდეო. თუ გსურთ რომ მხარი დაუჭიროთ ჩემს არხს და გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. კარგად. ძალიან მიხარია რომ აქვს ჩემი პატარა არხი, ჩემი გამომწერებით, რომლებიც მეუბნებიან რომ არ შევწყვიტო ვიდეოების გადაღება, ვიაქტივრო და შემდეგ ეს ჩემს არის ძალიან დიდი სტიმული, ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. იმედი მაქვს რომ კიდევ ბევრ გამოცდილებას გაგიზიარებთ და თქვენთვისაც საინტერესო იქნება.